ჰიბრიდი რო აუხსნათ ახლა ჩვენ მაყურებელს. ავტომობილი ჯამში გადის 1100 კილომეტრს. 1100 კილომეტრს. ნაწილს დამოხტვით 180 კილომეტრს, დანარჩენი შევსებული ბაკით ავზით დანარჩენს. ჯამში 1100 კილომეტრს. დაახლოებით მოიხმარ 3 ლიტრა ბენზინს საწოლს. ძალიან ეკონომიური. აი მობრძანდით, აი ნახეთ მისი ვიზუალი უკანა მხარეს. აი შეხედეთ, რა ვიზუალი აქვს. შეხედეთ. კი ბატონო, მოყვება თავისი დამტენი. აქედან აჩვენეთ. მერაბი, ეს ავტომობილი მე არ ვიცი, აი სიდენიებს შეხედეთ. აი რა ავტომობილში ადარებ ახლა ამას. აი ქალისთვის, ხო? 27,900 დოლარად მსგავს ავტომობილს დღეს ქვეყანაში ვერ ნახავ. ამან ჩაანაცვლა სახელი არ მინდა ახლა ვთქვათ, ორი ჩასაფრებულები არიან, თორემ. ერთ სახელს ვიტყვი, ვითომ პოპულარულია საქართველოში და უკვე 100% ჩაანაცვლა. აი წუხელ ჩამოვცალეთ და უკვე დღეს უკრაინელებზე გაყიდე, ხო ხედავ? კი ბატონო. მეგი, აი ეს არის წინა მოდელი ხონჩი, ხო? დიახ, 2025 წლის მოდელია, ესეც ძალიან კარგი ვარიანტია იმათთვის, ვინც აპირებს ტაქსაობას. და ამის ახალი მოდელია ის. კი ბატონო, 610 კილომეტრს გადის ეს ერთი სრული და არის ტაქსისტვის Z გამოჭრილი და ყავს ნებისმიერი რაოდენობა და მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც მუშაობენ და ფული შოვნა რა უნდათ, რა ვიცი ახლა ამბობენ რომ აი ბათუმში მაგალითად ხო ბევრი გავყიდეთ და 300-400 ლარს შეულობენ დღეში. თუ შენ იმუშავებ ნორმალურად 300-400 ლარს შეულობენ, იმიტომ რომ 100%-ით არის ელექტრო. დანარჩენი ახლა რა ვიცი ეს ავტომობილები თითქმის იციან და გაყიდვადია და ძალიან მაგარი ავტომობილებია. ზიკერი 100% ელექტროა. კი ბატონო, სპორტული მანქანა. მოდი ერთი ზევიდან გადავხედოთ ახლა მთლიანობაში აბა როგორი ვიზუალი აქვს ჩვენს შოურუმს. აი ზევიდან უნდა გადავხედოთ ახლა. მოდი მეგი. მადლობა. აბა ვინ გაასწრებს? თქვენ ვერ მოგიგებთ. ვინ გაასწრებს აბა? აი აქედან გადავხედოთ. აი რა კარგად ჩანს ეს ავტომობილები. აგრეთვე ჩვენ გვაქვს სერვიზი ჩანაცვლების. შენ შეგიძლია მეგი.